ჩვენთან უკვე სტუდიაში იმყოფებიან სტუმრები, რომლებიც ჩვენ NDI-ს კვლევაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, ეს თემა დღეს კიდევ ერთხელ აქტუალური გახდა, ამიტომ აუცილებლად თითო-თითო კომენტარს გთხოვთ ამ თემაზე და შემდეგ უკვე გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ძირითად საკითხზე. ჩვენი სტუმრები სტუდიაში არიან გიორგი გუგავა, თამარ ცინსაბაძე, ნინო გოგუაძე და პეტრე ცისკარიშვილი. ჩვენ აქვე უნდა ვთქვა აუცილებლად, რომ ქართულ ოცნებას შევთავაზეთ, რა თქმა უნდა, სტუდიაში მოსვლა. სკამებიც კი გამამზადეთ, მათ ჩვენ ორი ადგილი შევთავაზეთ, იმისათვის, რომ რაღაცნაირად ვინაიდან ოთხი ოპოზიციის წარმომადგენელი, რომ რაღაც ბალანსის მსგავსი ყოფილიყო, მაგრამ მათ ამაზე უარი განაცხადეს. მე ხას უსვამ, მათი სკამები, ჭიქებიც კი ჯერ კიდევ ელოდება მათ და გადაცემის განმავლობაშიც კი თუ ისინი მოისურვებენ ეთერში მოსვლას და NDI-ს კვლევების კოლეგებთან ერთად განხილვას, ჩვენ მზად ვართ, რომ ისინი მივიღოთ აქ. პირველ რიგში დავიწყოთ, მოდით, საუბარი იმაზე, რომ ალიკო ელისაშვილი ითხოვს საპარლამენტო კომისიის შექმნას იმისათვის, რომ გამოძიება იყოს ობიექტური. სხვა მოთხოვნებიც ჰქონდა ალიკოს, ჩვენ მოვისმინეთ, რომ თანამდებობრივი უფლებამოსილება დროებით გამოძიების განმავლობაში და შეუჩერდეთ ეკაბეს ელიას, მანანა კობახიძეს და აგრეთვე პროკურორის პირველ მოადგილეს. რას ფიქრობთ თქვენ ამ საკითხზე, ნინო? თქვენგან დავიწყოთ. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სკანდალი, ეს არის ისეთი პოლიტიკური სკანდალი, რომელიც ჯერ არ ყოფილა საქართველოს, სადაც ჩართულია მთელი ხელისუფლება ამ სკანდალში. ეს არის ჩვენი პარლამენტის ღირსების საქმე, რომ გამოვიძიოთ ეს საქმე და პროკურატურამ უნდა გასცეს ყველა კითხვას პასუხი, რადგან დარჩენილი კითხვები კიდევ უფრო გაღრმავებს უნდობლობას იმ სისტემის მიმართ, რომელსაც ქმნის და რომლის შექმნის გზაზეც არის დამდგარი დღევანდელი ხელისუფლება. მე ვგულისხმობ შოთაძის პროკურატურას და მურუსიძის სასამართლოს, ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ხელისუფლება არცვლის სისტემას და აგრძელებს წინამორბედის საშინელ ტრადიციას. ჩვენ აუცილებლად თავისუფალი დემოკრატები, ეხლა პარლამენტში გამოცხადდება არ დადეგები, საგაზაფხულო სესიამდე დაველოდებით პროკურატურის გამოძიებას და თუ ეს არ იქნება სანდო გამოძიება, ჩვენ თავისუფალი დემოკრატები აუცილებლად შექმნით, გამოვალთ ინიციატივით და დავაყენებთ პარლამენტის წინაშე ამ კომისიის შექმნის საკითხს და დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ მართველი ძალის, მართველი კოალიციის ის ინტერესებში, მათ შორის ჩვენს ინტერესებშიც არის, რომ გამოვიძიოთ ეს საკითხი და ყველა კითხვას გაეცეს პასუხი. დამნაშავე დაისაჯოს თუ არის ასეთი და დამთავრდეს ყველანაირი ინსინუაციები ამ საკითხზე. ერთი რაც მინდა ვთქვა და წუხარებით მინდა აღვნიშნო, რომ აქ ხელისუფლება ისევ გვევლინება მხარედ, პროკურატურა გვევლინება მხარედ და მას ჩვენ ყველანაირ კომენტარში ამას გრძნობთ, რომ ის არის ოცნების დეპუტატების მხარეს. მე არ ვამბობ, რომ აქ ფული იყო აღებული. ეს ისეთი მძიმე დანაშაულია, რომ ვერავის ვერ ვაკადრებ და მინდა მჯეროდეს, რომ ასეთი რამ არ ყოფილა, მაგრამ ადგილი რომ ქონდა უფლებამოსილების გადამეტებას და რომ იყო დაჟინებული ინტერესი და მოთხოვნა, ეს სახეზეა. მესიჯების შინაარსიც არ არის საჭირო, როდესაც ერთი საათის განმავლობაში 6 მესიჯი შედის ერთ შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს, ეს არის სუმცირე არაჯანსაღი დაინტერესება და დაჟინებული მოთხოვნა, მით უმეტეს მოთხოვნა პოლიტიკური თანამდებობის პირის მხრიდან. მე როგორც როდესაც მსგავს ეწოვაზე საუბრობს ამჟამინდელი თავმჯდომარე, იგივე გრძელდება. ამიტომ მე როგორც დეპუტატ ნამდვილად მხოლოდ ოფიციალურად გადამიგზავნია რეკომენდაციები, ისე როგორც მე, როგორც დეპუტატს მევალება და არანაირი კერძო კომუნიკაცია არც ერთ ადამიანთან, მით უმეტეს შეწყალების კომისიაში არის ჩემი უახლოესი მეგობარი და არც ერთ ადამიანზე არაფერი არ მითხოვია, იმიტომ რომ მე ამას მიგრძალავს კანონი. მე ვარ დეპუტატი, მე ვიცი ჩემი სტატუსის პატივისცემა, მე ვიცი კანონის პატივისცემა და ძალიან ბევრი ადამიანი გამინაწყენებია იმის გამო, რომ არავისთვის ზედმეტი სიტყვა არ შემიწევია. სწორედ იმიტომ, რომ
დეპუტატს თავისი უფლება მოსილება განსაზღვრული აქვს კანონით და ამ კანონით გადაბიჯება ეს უკვე არის ზეწოლა და არა ჯანსაღი ინტერესი. ბატონ პეტრე, თქვენ რას ფიქრობთ, ნაციონალური მოძრაობა ისედაც უკვე არ თulis რომ საჭიროა მოწდე, ისედაც ითხოვს რომ კომისია შეიქმნას და ამ კომისიამ გამოიძიოს ეს საქმე. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენად დაგეთანხმებათ ამაზე პარლამენტის უმრავლესობის თუნდაც ნაწილობრივ საბოლოოდ შეიქმნას მართლაც ეს კომისია? მე ვფიქრობ, რომ თვითონ ამ დეპუტატების ინტერესში უნდა იყოს აღნიშნული კომისიის შექმნა, რათა გამოაშკარავდეს და ნათელი მოეფინოს ამ ისტორიას და ამ ამბავს, გამომზეურდეს მართლაც რეალურად, თუ ისინი არ არიან ჩართული ამ პოლიტიკურ თუ ესე ვთქვათ კორუფციაში, თუ არაფერი აქვს დასამალი, პირიქით მათ ინტერესში უნდა იყოს. და რატო ვამბობ ამას კიდე დამატებითი არგუმენტი ამისა ის არის, რომ საზოგადოებას არანაირი ნდობა არ აქვს, ნუ პოლიტიკურ პარტიებზე აღარ საუბრობ, სამართალდამცავი ორგანოების მიმართ და კერძოდ პროკურატურის მიმართ. ისინი არიან უკიდურესად მიკერძოებულები, ისინი არიან პოლიტიზებული სამართალდამცავთა ორგანო, რომელიც ყოველთვის იცავენ და დაიცავენ მართველი პარტიის ინტერესს ამ შემთხვევაში, აღნიშნული დეპუტატების და კოალიცია ქართული ოცნების ინტერესების სადარაჯოზე არიან. ისინი ყველანაირად შეეცდებიან, შენიღმონ, შეთითხნონ ეს საქმე, ისე წარმოაჩინონ, თითქოს იქ არაფერი მომხდარა. ანუ რადასკვნაც არ უნდა დადონ მათ, ამის მიმართ ნდობა იქნება მინიმალური. აქედან გამომდინარე, თვითონ ამ დეპუტატების დასახელებული ჩვენი კოლეგების ინტერესში შედის, რომ საპარლამენტო კომისიამ, რომელსაც ამ შემთხვევაში დააკომპლექტებს ასევე ოპოზიციაც და აქედან გამომდინარე მეტი ნდობა ექნება, გამოიძიოს ეს საკითხი, ეს საქმე და დადოს თავისი ობიექტური დასკვნა. დიდი მადლობა. არა საპარლამენტო ოპოზიციასაც ვკითხოთ, რას ფიქრობს ამ საკითხზე. ქალბატონო თამარ, თქვენ რამდენად ენდობით იმას, რასაც ისმენთ ბოლო პერიოდში ალეკო ელისაშვილისგან? ჩვენ ნახეთ, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლები მას პირდაპირ ფლიც და მატყუარას ეძახიან. იცით რაში არის გიორგი საქმე? არა აქვს მნიშვნელობა იმას, მე ვის ვენდობი, ვინ უფრო მესიმპატიურება. მთავარი არის ის, რომ სიმართლე უნდა გაცხადდეს და ხალხის მოლოდინი და მათ შორის ჩემი მოლოდინი ზუსტად ამაში მდგომარეობს, რომ აი ამ ორი კვირის განმავლობაში ეს არ არის ისეთი საქმე, რომ არ მოხერხებულიყო და სიცხადე შეეტანა პროკურატურას. ძალიან სამწუხარო არის ის, რომ არც პროკურატურის მიმართ ჩვენს მოსახლეობას ნდობა არ აქვს და ძალიან ბევრი ხელისუფლების სტრუქტურის მიმართ არის ნდობა დაკარგული. ნამდვილად მეც ვფიქრობ, უკვე გამოჩნდა ის, რომ პროკურატურა უნიათო არის, პროკურატურას არ აქვს არანაირი ნება, სურვილი და არ ვიცი შესაძლებელია არც კომპეტენცია იმისი, რომ ეს საქმე იყოს გახსნილი, იმიტომ რომ ის უკვე ამას მოახერხებდა ასეთი სურვილი რო ქონოდა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი იქნება, რომ შეიქმნას კომისია პარლამენტში და აუცილებლად ეს არ შეიძლება ესე დაუსრულებლად ვისმენდეთ ჩვენ აი ამ საკითხზე კამაც. აუცილებლად უნდა დაესვას წერტილი და ხალხმა უნდა იცოდეს სიმართლე. და იცით რაში არის საქმე? ძალიან სამწუხარო არის კიდევ ერთი რამ, რომ აი ესეთი მძიმე ბრალდების გამო არის ეს ხალხი დაკავებული. აგერ ადვოკატები საუბრობენ იმაზე, რომ ეს არის შეთითხნილი ბრალდება და მხოლოდ და მხოლოდ შეწყალების კომისია არის ის ინსტანცია, რომელსაც შეუძლია დაუშვათ არადამნაშავი ადამიანი გამოიყვანოს. ეს ასე არ უნდა იყოს. ჩვენ როდესაც ველოდით ახალი ხელისუფლებისაგან იმას, რომ სამართლიანობა უნდა აღდგენილიყო, აბატონო აღედგინათ სამართლიანობა. რა თქმა უნდა, და გადახედილიყო ეს საქმე. თუ ეს ხალხი მართლაც დამნაშავე არ არის და შეთითხნილი იყო ეს ბრალდება, რას მიკეთებდნენ 3 წელიწადი? გადაეხედათ ეს საქმე. და დაემტკიცებინათ, რომ ისინი უდანაშაულები არიან. რა თქმა უნდა. ბატონ გიორგი, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. მივესალმები ძვირფას კოლეგებს, ასევე ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს. სანამ ამ საკითხზე გადავიდოდე, დღეს არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღი, 22 დეკემბერი 23 წლის წინ. მაშინდელმა პრივილეგირებულმა, კორუმპირებულმა ელიტამ დაიწყო სამოქალაქო ომი, რომელსაც შეეწირა ფელ ქვეყნის ინტერესი, მოხდა კანონიერი ხელისუფლების დამხობა და სამწუხაროდ მაშინდელი აქტორები ამ ომის წამოწყებები დღესაც ხელისუფლებაში არიან, მათი იდეოლოგები, მათი დამფინანსებლები და ეს უნდა იყოს მწარე გაკვეთილი ჩვენთვის, რომ არ გამეორდეს და რაც თავარია უნდა მოხდეს
რეალური სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება ამ მოვლენებისა. ეს არის უმძიმესი ბრალდებები, ხას გაუსვამ, რომ უპრეცედენტო სკანდალია, რომელიც შეეხება არა მხოლოდ დასახელებულ პირებს, მათ პასუხისგებლობის საკითხს ან ზოგადად ხელისუფლებას, ფიქრობ, შეეხება ქვეყნის იმიჯს, რადგანაც საქმე არის დაკავშირებული საერთაშორისო ნარკოტრაფიკთან. ამდენად, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით საერთაშორისო ყურადღებაც მოპყრობილი იქნება და კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. უნდა გამოიჩინოს ხელისუფლებამ შესაბამისი პასუხისგებლობა და უნდა გაეცეს ცალსახად პასუხი დადასტურებული, თუ ვინმე პასუხისგებაში მებუნებრივი არც კომპეტენცია მაქვს ამ შემთხვევაში და არც ფაქტები არ მაქვს იმისი, რომ დაიწყოთ ყოვან მართლის გარჩევა, მაგრამ ხელისუფლებამ თუ დაიწყოს საქმის ჩაფარცხვა, გადაფარვა, ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ეს ხელისუფლება გადაყვება ამ საკითხს და მთავარ ამ საკითხსაც და ყველა იმ უბედურებაზე, რაც ქვეყანაში ტრიალებს. პასუხისგებელი არის ერთი პიროვნება, რომელსაც ენდო ხალხი, რომელსაც გაყვა ხალხი, რომელმაც გადააგდო ეს ხალხი, როგორც თვითონ განაცხადა, ამოკენგა სწორედ ესეთი კადრები, კორუმპირებული, რომლებიც დამეცადინებული არიან მაღალ ხელფასებზე, პრემიებზე, დანამატებზე, მივლინებებზე, ბიუჯეტის ძარცვაზე, კორუფციაზე, ხალხის ქონების და ქვეყნის ქონების მიტაცებაზე. ეს თავს მოახვია სწორედ ეს ბანდა ივანიშვილმა და სწორედ ის არის პასუხისგებელი ყველაფერ იმ უბედურებაზე, რაც ამ ქვეყანაში ტრიალებს და ეს პასუხისგებლობის საკითხი, ამ პასუხისგებლობის საკითხიდან ის თავს ვერ დაიძრნეს. როგორც პილატესავე, თუ როგორ გონია, რომ ხელები დაიბანა, ნარიყალეს თავზე, რა ქვია, სიმაღლეს გამაგრდა, შუშის ბუნაგიდან თავს არ ყოფს და გონია ხელებს შეახოცავს ამ ფიგურანტებს, მარიონეტებს, ვინც დღეს ხელისუფლებად მოახვია ამ ქვეყანას თავს. აუცილებლად დადგება მისი პასუხისგებლობის საკითხი და საზოგადოება სწორედ მას აკისრებს პასუხისგებლობას. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, და ჩვენ ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე იმ თემაზე, რისთვისაც დღეს რეალურად აქ შევიკრიბეთ. ეს არის NDI-ის კვლევები, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა. ერთი ნამდვილად დავამატებ ამ საკითხთან დაკავშირებით, უბრალოდ დღეს ალიკო ელისაშვილი არის ერთი ადამიანი, მე ვადასტურებ, რომ თავისუფალ დემოკრატებს არანაირი კავშირი პოლიტიკური ალიკო ელისაშვილთან არ აქვს, მაგრამ ალიკო ელისაშვილი ერთი კაცი არის მთელი სახელმწიფო სისტემის წინააღმდეგ და შესაძლოა არა მარტო სახელმწიფო სისტემის წინააღმდეგ, არამედ ორგანიზებული დანაშაულების წევრების წინააღმდეგაც. ამიტომ მე თავისუფალი დემოკრატების სახელით რა დადასტურდება არ ვიცი, მაგრამ როგორც ერთ მოქალაქე ალიკო ელისაშვილს ვუცხადებ სოლიდარობას და თანადგომას და თუ იგი საჭიროდ ჩათვლის, ყველანაირ ჩვენ რესურს მოვახმართ მის თანადგომას. და მის უსაფრთხოებას ალბათ აკეთებ. დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო, გადავიდეთ NDI-ზე. ხალხის უკმაყოფილება ხელისუფლების გადაწყვეტილებებით სულ უფრო იზრდება. NDI-ის ახალი კვლევის მიხედვით, საქართველოში რეკორდულად დიდი რაოდენობის ადამიანი ფიქრობს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. მთავარ პრობლემებად კი მოსახლეობისთვის უმუშევრობა, სიღარიბე, პენსიები და ფასების ზრდა რჩება. NDI-ის წლის ბოლო კვლევას და პრემიერის წლის შემაჯამებელ სიტყვას საზოგადოება ერთსა და იმავე დღეს გაეცნო. ოღონდ ეს ორი სრულიად განსხვავებული სამყარო აღმოჩნდა. ირაკლი ხარიბაშვილი დიდი წარმატებების შესახებ გვიამბობს, სოციოლოგიურ გამოკითხვაში კი ეს არ ჩანს. მართველ გუნდს ამ შეუსაბამობაზე ჩვეული განმარტება აქვს. ქართული ოცნება კვლევის შედეგებს უბრალოდ არ ენდობა. მიუხედავად იმისა, რომ ოცნების რეიტინგი გაიზარდა, თუმცა კვლევის მიხედვით საპარლამენტო ოპოზიციის მხარდამჭერთა რიცხვი ჯამში უკვე შესამჩნევად აჭარბებს სახელისუფლებო პარტიის მომხრეების რაოდენობას. რა პოლიტიკური განლაგებით ხვდებით საარჩევნო 2016 წელს, რომელი ეროვნული საკითხებია ყველაზე მტკივნეული და ასე შემდეგ. ჩვენ ყველა საკითხს ახლა სტუმრებთან ერთად ცალ-ცალკე განვიხილავთ. დავიწყოთ პირველი საკითხით, ეს არის საშინაო პრობლემები. კითხვაზე, თუ რომელი ეროვნული საკითხებია თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, გამოკითხულთა უმრავლესობა 57% პირველ ადგილზე სამუშაო ადგილებს აყენებს. შემდეგ მოდის სიღარიბე 29%, ასევე 29% ასახელებს ტერიტორიულ მთლიანობას, შემდეგია პენსიები 28% და ბოლოს ფასების ზრდა და ინფლაცია 26%. როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო?
ბოლო მონაცემები აქ ასეთია, ყველაზე მეტი 44% თვლის, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით მიდის. 31% ამბობს, რომ საქართველოს საერთოდ არ იცვლება და ყველაზე ცოტა 19% აცხადებს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. აი ამ დიაგრამაზე, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ისიც კარგად ჩანს, თუ როგორ იცვლებოდა მონაცემები ბოლო წლების განმავლობაში. Цვანე სორი ამ შემთხვევაში ლურჯი ორიგინალში მწვანე იყო აღნიშნავს იმ ადამიანებს რომლებიც თვლიან რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით მიდის ხოლო წითელი ვინც თვლის რომ მიმართულება არასწორია თქვენ ხედავთ რომ 2011-დან 2014 წლამდე დადებითი განწყობა ყოველთვის აჭარბებდა უარყოფით 2015 წლის აპრილში კი ვითარება რადიკალურად შეიცვალა და პირველად ნეგატიურმა მაჩვენებელმა გადააჭარბა პოზიტიურს დააკვირდით რომ წითელი ზოლი მკვეთრად ზემოთ ადის, ლურჯი კი პირიქით, ქვემოთ ეშვება. თანაც აპრილთან შედარებით ნოემბერში მდგომარეობა კიდევ უფრო გაუარესდა. გაზაფხულზე 20-ზე მეტი პროცენტი თვლიდა, რომ ქვეყანა სწორად ვითარდებოდა, ახლა კი ეს მაჩვენებელი 19-ამდე დავიდა, ასევე აპრილში 40%-ზე ნაკლები ამბობდა, რომ განვითარების მიმართულება არასწორია, ახლა კი უკვე 44% თვლის ასე. თქვენ იმასაც ხედავთ, რომ ასეთი მაღალი უარყოფითი მაჩვენებელი არასდროს ყოფილა და არც დადებითი შეფასება ყოფილა ოდესმე ასეთი დაბალი. NDI-ის კვლევაში რამდენიმე კითხვა რუსთავი ორსაც ეხება, მაგალითად. გამოკითხულდა 53%-ს მიაჩნია, რომ რუსთავი ორის მფლობელობასთან დაკავშირებული დავა არის უმთავრესად პოლიტიკურად მოტივირებული და ემსახურება მედიის თავისუფლების შეზღუდვას. 21% ამას არ ეთანხმება, ხოლო 14% არც ეთანხმება, მაგრამ არც უარყოფს ასეთ მოსაზრებას. ბევრად უფრო ნაკლები 36% თვლის, რომ რუსთავი ორის მფლობელობასთან დაკავშირებული დავა არის უმთავრესად მოტივირებული კერძო მხარეებს შორის არსებული დაპირისპირებით და ემსახურება კანონიერი მფლობელის დადგენას. თითქმის ამდენივე 14% ამაზრს არ ეთანხმება და 15% არც ხოს ამბობს, არც არას. მაგრამ კვლევის მიხედვით არიან ისეთებიც, ვინც ერთდროულად ორივე მოსაზრებას იზიარებს. გამოკითხულთა 15% ფიქრობს, რომ რუსთავი ორის საქმე უმთავრესად პოლიტიკურად არის მოტივირებული და პარალელურად თვლის, რომ საქმე უმთავრესად კერძო მხარეთა შორის დაპირისპირებითაც არის განპირობებული. აქ საინტერესოა ერთი ფაქტი. თუ უფრო დეტალურად ვნახავთ, რომელი პარტიის მხარდამჭერები იზიარებენ ამ მოსაზრებებს, მაშინ აღმოვაჩენთ, რომ ქართული ოცნების მომხრეთა 30%-იც კი თვლის, რომ რუსთავი ორის მფლობელობასთან დაკავშირებული დავა უმთავრესად პოლიტიკურად არის მოტივირებული და მედიის თავისუფლების შეზღუდვას ემსახურება. ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია, ქართული ოცნების მომხრეების თითქმის მესამედიც კი ვერ უარყოფს, რომ ჩვენს არხს ხელისუფლება ებრძვის. ჩვენი არხის ხელმძღვანელებმა ისედაც იციან, რომ მათი ტელეფონები ისმინება, მაგრამ საყურადღებოა, რომ NDI-ის კვლევის მიხედვით მოსახლეობის 90%-ით არ გრძნობს თავს უსაფრთხოდ, როდესაც მეგობარს სატელეფონო საუბრისას საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების შესახებ თავის მოსაზრებას უზიარებს. 38% კი ამ დროს თავს უსაფრთხოდ გრძნობს. აგაც საინტერესოა, რომ ქართული ოცნების მომხრეებს შორისაც 28%, ანუ ისევ თითქმის მესამედი, ასევე არ გრძნობს თავს უსაფრთხოდ, როდესაც მეგობარს ტელეფონით პოლიტიკურ მოვლენებზე ელაპარაკება. აი ასეთია ძირითადი მონაცემები, ძირითადი თემები, რა თქმა უნდა, კვლევა ბევრად უფრო ვრცელია. ჩვენ ამოვიღეთ მთავარი, ყველაზე საინტერესო, რაც შეიძლება საზოგადოებისთვის ყოფილიყო. ბატონო პეტრე, თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც ჩვენ ხედავთ, რას ამბობს პრემიერ-მინისტრი და ამავე დღეს ხედავთ, რა წერია NDI-ის კვლევაში, აი პრობლემებზე, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, სიღარიბე, უმუშევრობა, ფასების ზრდა, პენსიები და ასე შემდეგ, ამ შეურჩევაში დაბეჭდილება, რომ ხელისუფლება ამ პრობლემებს მოსახლეობის გასაოცრად ვერ ხედავს და უბრალოდ ამბობს, რომ კვლევის შედეგები არ ასახავს რეალობას და შესაბამისად თქვენ როგორი შედაბჭდილება გრჩებათ, ისინი შეეცდებიან მაინც ამ პრობლემების გამოსწორებას, თუ ჩათვლიან, რომ ასეც სულად არც არის საქმე? ისინი არ შეეცდებიან, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამის კომპეტენცია არ აქვს, თუ როგორ უნდა გამოასწორონ, რომ შეეცადონ არ გამოუვათ, ეს ერთი და მეორე პრობლემას ისინი არც კი აღიარებენ, რომ პრობლემა არის. ეს კიდევ მეორეა და თუ კი რამე პრობლემა ამ ქვეყანაში, მათთვის არის, რომ პოლიტიკური ოპოზიცია არ უნდა არსებობდეს და ყველანაირად შეეცადონ რეპრესიების გზით, დაჭერებით, ქვეყნიდან გადევნებით, რამენაირად ჩაახშონ მათ შორის ჩვენი პარტია პირველ რიგში, იმიტომ რომ ძირითადად ოპოზიციური ჯგუფი ვართ და პოლიტიკური პარტია, ასე რომ
ყველა მიმართულებით ისინი არასწორად მოქმედებენ. ახლა რას გულისხმობ კვალიფიკაციის არქონაში? ისინი როდესაც რაღაც პრობლემას დაინახავენ, ამას ცდილობენ რაღაც ერთჯერადი პოპულისტური ნაბიჯით ამის გადაჭრას, რო თქვა აი დახმარება დაუნიშნო, ან ეს სატყუარა პენსია 20 ლარი ძლივს დავარწმუნეთ თავრობა, ვაიძულეთ, რომ პენსიონერებისთვის მოემატებინა ისიც მომავალი წლის ივლისიდან. იმის მაგივრად, რომ წავიდნენ სუს სხვა გზით, თავიდან შეიძლება მტკივნეული იყოს და რთული იყოს, მაგრამ უნდა შეამციროს ბიუროკრატია, შეამციროს საბიუჯეტო ხარჯები, შეამციროს და გააუქმონ ის მავნებლური რეგულაციები, რომელიც შემოიღეს, შეამციროს გადასახადები, გააუმჯობესონ საინვესტიციო გარემო. ამაზე ისინი არ ფიქრობენ, არც წესიერი მრჩეველი ყავთ, არც ვთქვათ ჩვენს მიერ დაწერილ გეგმას და პროგრამას ისინი ოდესმე გაიზიარებენ, ამის იმედი ნამდვილად არ გვაქვს. ასე რომ თვითონ სოლუშენები, ანუ გადაჭრის გზები, აი ამოცანად დაისახეს ხო, რომ სიღარიბე დაუძლიოთ. ისე კი არ ძლევენ სიღარიბეს, რომ ხალხი დასაქმდეს, ინვესტიცია შემოვიდეს, ბიზნესი ამუშავდეს და ხალხმა თვითონ მოიპოვოს ეს შემოსავალი? არა, ისინი ცდილობენ აი ხვალი ავიღოთ, ცესხი ავიღოთ ჩვენი ბანკები და ამ ხალხს ქნებ რაღაცა ცოტა ზედმეტი მივცეთ სოფელში, აგრარულ სფეროში, სოფლის მეურნეობაში დაвихმაროთ. მაჩო აი უბრალოდ პარადოქსალურია, დაახლოებით ბოლო 2 წელიწადში 9.5 მილიარდი აქვს სოფელში დახარჯული. სოფლის მეურნეობის, თქო, კლიენტში და პროდუქტში სოფლის მეურნეობის მიერ შექმნილი დოვლათი არც კი შეცვლილა 7-8%, როგორც იყო შევარდნაძის დროიდან მოყოლებული, ყოველთვის ასევე დარჩა და უფრო მეტიც 9.5 მილიარდიდან 400 მილიონიც ვერ ამოიღო უკან აუტპუტს, რასაც ეძახიან ეკონომიკურად, ანუ დოვლათის შექმნა 400 მილიონზე ნაკლები მოხდა, მაშინ როდესაც 500 მილიონი ჩაასხეს საბიუჯეტო ფული. ასევე არის ის იაფი კრედიტი, აგროსესხები, ეს რო რაღაც მოჩვენებითად რო ტელევიზორში მოდიან და წითელ ლენტებს ჭრიან, ეს ყველაფერი ერთის მხრივ ხმარდება მათი კლანის წარმომადგენლებს, ახლობლებს, აქტივისტებს, რომლებსაც ჩვენი ფულით ჩვენ ვაფინანსებთ გადასახადის გადამხდელები ბიუჯეტიდან, ისინი ფინანსდებიან, ანუ სუბსიდირდებიან ოცნების საახლობლო აქტივისტები, მათი ბიზნესები გასაგებია ვითარდება აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ იაფის ესხები აქვთ და ნაჩუქარი ფული აქვთ პრაქტიკულად. ასე რომ აბსოლუტურად არასწორი ხედვები აქვთ იმ პრობლემების მოგვარების მიმართ, თუ კი ამ პრობლემას დაინახავენ, რომლებიც ქვეყანაში არის. რასიტყვით იმ პრობლემებზე, რომელსაც როგორც ნახეთ, ქართული ოცნების წარმომადგენლებიც კი ხედავენ. მე გულისხმობ რუსთავი ორი საქმე, სადაც თითქმის მესამედი ქართული ოცნების მომხრეებისაც კი ამბობს, რომ ეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმეა და აგრეთვე მოსმენებთან დაკავშირებით, სადაც ახაც ერთი მესამედი ქართული ოცნების მომხრეების ამბობს, რომ დიახ აქვს ეჭვი, რომ მას უსმენენ, როდესაც ის პოლიტიკაზე საუბრობს. Ну, ეს ხალხი ამ ქვეყანაში ცხოვრობს, ტელევიზორს უყურებს, ყველაფერი ესმის, მათი ლიდერების გამოსვლებით, ბიძინა ივანიშვილიდან დაწყებული, არ ვიცი ნებისმიერი თუ კალაძე გამოდიოდა, სხვები ზუსტად არ მახსოვს, აკეთებდნენ განცხადებს, ეს ტელევიზია უნდა დაიხუროს, არ მოწონდათ რუსთავი ორის მიერ მათი და მათი ახლობლების კრიტიკა, კორუფციაში მხილება და ასე შემდეგ. ამის მერე ჩვენ ვიხილეთ ურთმელიძე თავისი დედის ნაჯახით და მთელი ეს ისტორია, ამ ამბის, სამ ინფორმაციის პენეტრაცია მაქსიმალურად მოხდა საზოგადოებაში, რაც ძალიან კარგია. ასე რომ ეს სიმართლე ყველამ დაინახა და ყველამ აღიქვა, რომ კი, ხელისუფლება ებრძვის რუსთავი ორს, უნდა ამ არხის თავისუფალი სიტყვის ჩახშობა იმისათვის, რომ გარანტირებული ქონდეს. ისინი ასე ფიქრობენ, რომ აქედან გამომდინარე შემდეგ არჩევნებში გამარჯვება ექნებათ გარანტირებული. ეს მეორე საკითხი ექნებათ თუ არა, მაგრამ мотиваცია მათი მხრიდან გასაგებია, თუ რატომ უნდათ. ის რომ 15% დამთხევა არის კერძო დავასთან, მე ეს არც მიკვირს, იმიტომ რომ კერძო სუბიექტებს შორის დავა შეიძლება ეგონოთ, რომ კი, ხელისუფლებას უნდა რო ჩაიგდოს ხელში რუსთავი ორი და ჩააღშოს, მაგრამ ამავე დროს ამ კერძო სუბიექტებსაც ეს ამბავი აწყობთ, ისინი ამ თამაში იღებენ მონაწილეობას და ანუ იმიტომ მოხდა ეს გადაფარვა. გასაგებია, ბატონ პეტრე, ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ხელისუფლებას ეპასუხა ახლა იმ კრიტიკაზე, რომ ის თქვენგან მომისმინეთ, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ სკამები, რომლებიც ჩვენ სპეციალურად მოამზადეთ ამ ფლანგზეც და იმ ფლანგზეც ხელისუფლებისთვის ისევ ცარიელია, მაგრამ ჩვენი წინადადებაც ძალაში რჩება, რომ თუ ისინი მოისურვებენ, რა თქმა
თქმა უნდა, შეუძლიათ ნებისმიერ მომენტში შემოგვიერთნენ და მონაწილეობა მიიღონ ამ დებატებში, ოღონდ სტუდიაში, არა ჩართვის აღით. მათ მოისურვეს, რომ ისინი თქვენ სტუდიაში ყოფილიყვნენ, ისინი კი ჩართვით ყოფილიყვნენ წარმოდგენილი, ასეც ჩვენ უარი ვთქვით, ვინაიდან ეს ფორმატი, დღევანდელი ფორმატი, ითვალისწინებს სწორედ პირისპირ სტუდიაში დებატებს თანაბარ პირობებში. ქალბატონინო, თქვენ რას ფიქრობთ იმ პრობლემებზე, რომელსაც მოსახლეობა ასახელებს ყველაზე აქტუალურად თავისთვის და რომელსაც კიდევ ერთხელ ამბობ, ხელისუფლება კვლევას არენდობა და შესაბამისად არენდობა ასე გამოდის ასეთ შედეგებსაც? Ну, ხელისუფლებაზე რა გითხრათ, გუშინ ჩვენ ნახეთ არაფორმალური მართველის, ფორმალური წარმომადგენლის, პრემიერის, ანუ ფორმალური წარმომადგენლის ბენე, რა ვიცი მე, ბენეფისი შემიძლია დავარქვა, სადაც წარმატებულ საქართველოში ცხოვრობდა და ლაპარაკობდა წარმატებებზე. ერთ მნიშვნელოვნად შემიძლია თქვა, რომ ამ ხელისუფლებამ არათუ ვერ შეძლო და უნიათო არც მოინდომა ამ იმ დაპირებების ასრულება, რომელიც ჩვენ ერთად გავეცით, იმიტომ რომ ამ დაპირებას სჭირდებოდა შრომა, კომპეტენცია და ის, რომ პირად კეთილდღეობაზე ცოტა მეტად გეთქვა უარი და საზოგადოებისთვის, შენი ხალხისთვის მიგეხედა. ისინი ამბობენ, რომ ყველაფერი არის კარგად, მხოლოდ ერთმანეთს ელაპარაკებენ, ერთმანეთს აქებენ და რა თქმა უნდა, ხალხის გასაჭირი მათ არ ესმით, იმიტომ რომ მათ გარემოცვაში ამ გასაჭირზე არ ლაპარაკობენ. გიორგი, სამწუხაროდ ბევრი ხელისუფლება გვენახავს, რომელიც ასე თვით იზოლაციაში ემწყდეოდა ხოლმე და როგორ ასრულებდნენ მერე ეს ხელისუფლებები, ესეც გვენახავს. ის, რომ ეს არის მთავრობა, რომელმაც ეკონომიკურ კრიზისში შეიყვანა ქვეყანა და ეს კრიზისი არა და არ აღიარა და მერე გვითხეს, რომ კრიზისიდან გამოსავალი გეგმა არ აქვს, იმიტომ რომ ეს კრიზისი არ არსებობსო. ეს არის მთავრობა და უმრავლესობა, როდესაც პრეზიდენტმა სახელმწიფოს მეთაურმა თქვა, რომ ქვეყანაში ლარის დევალვაცია მიდის, ეს არის კრიზისის წინაპირობა და შეიკრიბეთ და იმშელეთო, ჩაშალეს ეს ხდომა და არ იმშელეს, იმიტომ რომ თქვეს, რომ არანაირი კრიზისი არ არსებობს და კიდევ ერთხელ გამოხატეს უპატივცემულობა პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ. ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ძალიან ბევრი დაპირება გასცა, რომელსაც სამუშაო ადგილები, ისე კი არ წარმოუდგენია, რომ ეკონომიკა განავითაროს, ბიზნესი განავითაროს და ბიზნესმა დაასაქმოს და შექმნა სამუშაო ადგილები, დაწიოს გადასახადები, შექმნა სხვადასხვა პროექტები, მოიზიდოს ინვესტიციები. მათ დასაქმება წარმოუდგენიათ მხოლოდ სახელმწიფო სექტორში და ამით ამაყობენ და ასე ეკონომიკა არ ვითარდება. კამრების შემოჭერის განხორციელება არაერთხელ მოვისმინეთ, რომ აპირებს ხელისუფლება ამის განხორციელებას, მაგრამ რეალობაში ჩვენ ეს ვერ ვნახეთ. ნახეთ ისევ გაზრდილი პენსიები, დანამატები და ასე შემდეგ, ასე რომ ეს არ არის პრემიები, პენსიებს რაც შეეხება სხვათაშორის პრემიებს. ეხლა რა თქმა უნდა, უმატებენ პენსიას და ამბობენ, რომ 20 ლარით ვუმატებთ, მაგრამ ყველამ კარგად ვიცით, რომ ამ ლარის დევალვაციის ხარჯზე სინამდვილეში არანაირი მომატება არ გამოდის, რადგან აი ასეთი შემცირებული მსყიდარიანობის პირობებში 2013 წელთან შედარებით ეს 20 ლარით მომატებული პენსია გაცილებით უფრო ნაკლებია ვიდრე არსებული პენსია, ასე რომ ყველა მიმართულებით სამწუხაროდ მართლაც ყოველდღე ხედავთ, რომ შევდივართ მაღაზიებში და ფასები მატულობს სხვადასხვა პროდუქტებზე, საარსებო მინიმუმი მატულობს ასეთი პირობებში და მთავრობა იმის მაგივრად, რომ იყოს საქმით დაკავებული, ვერ დაკავდება, ამიტომ რომ მართალი გითხრათ, მე ვერ ვხედავ შესაძლებლობას, რომ ამ კრიზისიდან ამ მთავრობამ, ამ ხელისუფლებამ გამოიყვანოს ქვეყანა. სიტყვის თავისუფლებაზე და პირადი საუბრების დიახ, ეს ძალიან მძიმე თემაა, ეს არის ძალიან მძიმე თემა ჩემთვის, იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც 2012 წლის 2 ოქტომბერს გამოვედი თბილისის ქუჩებში, მაშინ როდესაც ოცნებამ გაიმარჯვა, ადამიანები როგორ მხარში სწორდებოდნენ და ერთმანეთს ხმამაღლა ელაპარაკებოდნენ ტელეფონზე. ეს იყო პროტესტი, ეს იყო სიხარული, თავისუფლების რაღაცა იმპულსები,
ტრიალებდა მაშინ ჰაერში რომ ჩვენ არასოდეს არ მოგვისმენდნენ რადგან ჩვენ ვიყავით ის კოალიცია რომელიც დავპირდით მოსახლეობას რომ არასოდეს არ შემოვიჭრებით ჩვენს პრივატ სივრცეში ჩვენ არ მივცემთ სამართალდამცავ ორგანოებს ადამიანების მოსმენისა და დაშანტაჟების უფლებას და ეს მოლოდინი რომ ასე გავუცრუეთ ჩვენ ხალხს ეს არის ძალიან ძიმე ჩემთვის იმიტომ რომ აქედან იწყება თავისუფლება როდესაც ადამიანი ნის პირად სივრცეში იჭრები შენ უკვე არ ახარ დემოკრატიული თავისუფალი სახელმწიფოს მშენებელი ხელისუფლება შენ ხარ საბჭოთა კავშირის გაგრძელება და ამ ხელისუფლებამ სამწუხაროდ დეკლარირებულად თავისუფალ და დემოკრატიულ სახელმწიფოზე კი არა აიღოს წორება არამედ სწორედ მოსმენების კანონი რომელიც სხვათა შორის სრულიად მცირე ნაწილია პირადი სივრცის შეზღუდვის თვალსაზრისით იმაზეც კი როგორ მოიქცა და სხვათა შორის მე მაშინ უმრავლესობაში ვიყავი და იურიდიულ კომიტეტში ძალიან ხანგრძლივი მუშაობის შედეგად დაიწერა კანონ პროექტი რომლის კანონად გადაქცევის შემთხვევაში შეიძლებოდა რომ ამ სფეროში ასე თუ ისე მაინც დარეგულირებულიყო და სწორედ ერთი დღით ადრე უმრავლესობის გარკვეულმა დეპუტატებმა შინაგან საქმეთა სამინისტროდან მიიღეს კანონი დაწერილი კანონი ის კანონი შემოიტანეს და უმრავლესობამ მას მხარი დაუჭირა ამით თქვა აი ოცნების უმრავლესობამ რომ ის უარს ამბობს თავის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დაპირებაზე ადამიანის თავისუფლებაზე და პირადი სივრცის ხელყოფაზე უარის თქმაზე და იგი აგრძელებს ამ საშინელ პრაქტიკას დიდი მადლობა ქალბატონინო ქალბატონო თამარ თქვენ რას ფიქრობთ იმ პრობლემებზე რომელსაც მოსახლეობა ასახლებს ყველაზე აქტუალურ და ყველაზე მძიმე და მთავარ პრობლემებად საქართველოსში, რომელთა მოგვარებასაც ყველაზე მეტად ელოდება და აგრეთვე იმ პრობლემაზე, რომელზეც აგრეთვე ვისაუბრეთ ჩვენ, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც კი თვითონ თითქმის მესამედს სჯერა, რომ პოლიტიკურად მოტივირებულია და სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას ემსახურება რუსთავი ორის წინააღმდეგ მიმდინარე საქმე და მათ უბრალოდ ეშინიათ, რომ როდესაც ისინი პოლიტიკაზე საუბრობენ, მათ უსმენენ. მოდით მე ერთ ფაქტს აღვნიშნავ სანამ ყველა აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე გეტყვით ჩვენს პოზიციას იმას რომ NDI-ის კვლევებს არც ჩვენ არ ვენდობით და ეს უკვე წლების განმავლობაში ჩვენ ამს არ დაგვიფარავს ვაცხადებდით და ეხლა იმის გამო რომ რამდენიმე პროცენტით ჩვენი რეიტინგი არის ამ კვლევაში მომატებული ამის გამო ჩვენს პოზიციას არ ვიცვლით მაგრამ NDI-ის კვლევები რო არ იყოს, აი ეს ყველა პრობლემა, რომელზედაც თქვენ გქონდათ საუბარი, სიგარები, ფასების ზრდა. კი ბატონო, აი ეს ყველა პრობლემა მე ესე მგონია რომ ყველა პოლიტიკური ძალისათვის რომელსაც აქვს ურთიერთობა და კონტაქტი ხალხთან და რომელსაც ადარდებს ადამიანი, მან ეს ისედაც იცის. ჩვენი პარტია ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ასე არის ეხლა ხელისუფლებისაგან რა თქმა უნდა ხელისუფლებისაგან განსხვავებით რომელიც რეალობას საერთოდ არის მოწყვეტილი ჩვენ ნამდვილად ძალიან კარგად ვიცით რა აწუხებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ეხლა არ შემიძლია არ შევეხო პრემიერ-მინისტრის გამოსვლას გუშინიღო ხომ ხო გუშინდელ გამოსვლას სადაც მან აღნიშნა ესეთი რამ, რომ ჩვენო გადავდივართო სრულიად ახალ პრინციპებს ვამკვიდრებთო, ახალი პოლიტიკური კულტურა უნდა შემოვიტანოთო და რას გულისხმობდა, რომ ადამიანი უნდა იყოს უმთავრესი და ყველაზე ღირებულიო. და მას და ოცნებას გონია ხო რომ ეს არის ის ახალი რასაც ისინი შემოიტანენ აწი ეს ხო მეორე უბედურებაა რომ აქამდე არიწოდენ რომ ადამიანი უნდა იყოს უმთავრესი და მთელი დემოკრატიული სამყარო უკაცრავად აი პოლიტიკის მიღმა რო არ გავიდეთ რაზე არის დაფუძნებული რა არის უმთავრესი მისთვის ადამიანი და ის რომ მისთვის უმთავრესი
ჩვენ დასამწუხაროთ, არც წინა ხელისუფლებისთვის და არც დღევანდელი ხელისუფლებისთვის უმთავრესი ადამიანი არ არის, ეს დაგვანახა ჩვენ აი ამ სამწლიანმა ოცნების ხელისუფლებაში ყოფნა. Да თუნდაც ვიმსჯელოთ და აი ვთქვათ ამისი დამამტკიცებელი 2016 წლის ბიუჯეტი. Газрдили არის თუ არ ვცდები 57 მილიონი შრომის ანაზღაურება და აი ის უსუსური ახსნა, რასაც ჩვენ ვისმენთ ოცნებისაგან, ეს ნამდვილად არ არის დამაჯერებელი, რატომ მოხდა ეს გაზრდა. საქონელი და მომსახურება, ესეც ხმარდება ჩინოვნიკების ფუფუნებას. ესეც არის გაზრდილი. Да самагиерот ძალიან ბევრი იფიქრეს, იდარდეს, იმსჯელეს და 20 ლარით მოახერხეს, გაიმეტეს თანხა, რომ გაზრდილიყო პენსია ისიც შუა წლიდან. Ну, ეხლა მართლა სამარცხვინო არის ეს. წინა საარჩევნოთ სამაგიეროთ. წინა საარჩევნოთ, დიახ, ერთადერთი ალბათ მხოლოდ ამისთვის მოხერხდა ესა. Да, амитом гададгэс эсэти набиджи. Амитом намдвилат оцнеба ар არის გამშვალული აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი და დემოკრატიული და ადამიანური პრინციპით, რომ ადამიანი უნდა იყოს მისთვის უმთავრესი. ადამიანის კეთილ დღეობაზე ზრუნვა. აი ახლა თქვენ დაასახელეთ ეს ყველაზე უფრო მეტად რაც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას და სხვათა შორის შემდეგი იყო უკვე აღარ გითხრა. ხო, ეს არის სამედიცინო მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა, არა და ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რომლითაც ამაყობს ოცნება, ეს გახლავთ ზუსტად ჯანდაცვის რეფორმა, მაგრამ რატომ არის რომ მაინც აგერა მოწერილი მაქვს 20% მოსახლეობისა, ხო? თვლის რომ ეს ხელმისაწვდომობა არ არის საკმარისი. იცით რატომ ხდება ესე? ერთი მხრივ იმიტომ რომ ძალიან დიდი არის და აი ზღვარი არ არის ადამიანის სურვილისა, რომ მიიღო სამედიცინო მომსახურება, რაც შეიძლება დიდი მოცულობით და მეორე მხრივ რეფორმა, რომელიც დაწერილია ახალზე, რომელიც არის უკვე ამოქმედებული, ამას კარგი მენეჯმენტი და მართვა სჭირდება. ამ ხრივაც არსებობს ხარვესი. და იცით რაში არის საქმე? აი ჩვენ სოციალურ სფეროს და ჯანდაცვის სფეროს სად არის ის ზღვარი? აი რამდენად შეიძლება გაიზარდოს და გაიზარდოს ბიუჯეტის სახსრები ამ მიმართულებით? უმთავრესი არის ის, რომ უნდა გაჩდეს სამუშაო ადგილები. უნდა იყოს ბუმი სამუშაო ადგილებისა და არა ის რომ 2% ძლივს 3 წლის განმავლობაში დასაქმებულთა რაოდენობა გაიზარდა. ეს არაფერს არ ნიშნავს. ადამიანებს არ სჭირდებათ და მათ აი ზუსტად აღნიშნეს რომ სიღარიბე, სამუშაო ადგილი მათთვის არის მნიშვნელოვანი. ადამიანებს არ უნდათ რომ აი ესე ხელგაწვდენილი იყვნენ და სახელმწიფოსგან რაღაცა მას შეღავათებს ელოდენ. სადაც სამუშაო ადგილები სხვადასხვა იზრდება. ხო, სახელმწიფო სფეროში იზრდება, მაგრამ ეს აი ეს არის ალბათ ზუსტად ის 2% და ეს არაფერი არ არის, არაფერი. და იცით რა არის, რომ ამ მიმართულებით უნდა იყოს გადადგმული ნაბიჯები. აი ამ მიმართულებით უნდა მუშაობდნენ ზუსტად, რომ ადამიანები იყვნენ დასაქმებულები, მათ უნდა შეძლონ საკუთარი თავის რეალიზაცია მოახდინონ. და ჩვენ ვერ ვხედავთ იმას, რომ ეს ხელისუფლება ამაზე ზრუნავს. ვერც კი ხედავს რომ ეს არის საჭირო. თუ არა და აი ის ტკბობა რომ ჩვენ ვართ ძალიან კარგები და ამ 3 წლის განმავლობაში ჩვენ მხოლოდ კარგი გავაკეთეთ ამ ქვეყანაში, აგერ აი სტატისტიკის ოფიციალური იმიდან გვერდიდან ამოწერილი ინფორმაცია. აბატონო, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობის რაოდენობა გაიზარდა და 2014 წელს არის 11.6%, როდესაც 13-ში იყო 9.7%. ესეც არ არის სწორი, მაგრამ აი დავეყრდნოთ ამას. აბატონო, კიდევ ერთი მაგალითი შეიძლება ჩვენ მოვიყვანოთ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი, როგორც ერთ სულზე, ისე მთლიანად, მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა დოლარში გამოსახული არის შემცილებული.
წინა 2014 წელთან იგივე პერიოდთან მესამე კვარტალთან შედარებით. და ძალიან ბევრი ოფიციალური მონაცემი ადასტურებს იმას, რომ აი ეს პრობლემები არის, რომელსაც მოსახლეობა საუბრობს. ამას ხედავს ყველა. ამას ვერ ხედავს დღევანდელი ხელისუფლება. მადლობა ქალბატონ თამარ. ბატონო გიორგი, თქვენი პარტია ის, რომელიც პირველ რიგში სწორედ ამ პრობლემებზე საუბრობს ყოველთვის, ყოველგვარი კვლევების გარეშე. თქვენ თუ ენდობით ამ კვლევის შედეგებს? რა შეეხება კვლევას, მის სანდოობა, არსანდოობას, ამაზე ბუნებრივია ვისაუბრებთ, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გადავალთ მის პოლიტიკურ შემადგენელზე. რა შეეხება, არ უჭირდება მაგას განსაკუთრებული კვლევა, თუ რა უმძიმესი მდგომარეობა ქვეყანაში და სიმბოლურია, როდესაც დღეს ხელისუფლება აქ არ არის და მათთვის განკუთვნილი სკამები ცარიელია. ისინი ბოიკოტს უცხადებენ არა რუსთავი ორს, ან ოპოზიციას, არამედ ისინი ბოიკოტს უცხადებენ რეალურად მოსახლეობას, რომელთათვისაც სათქმელი არაფერი არ აქვთ, დადებითი და სასიკეთო. ამას წინათ გამოდიოდა აი შემაჯამებელი, სამწლიანი შემაჯამებელი სიტყვა, რომ მოამზადა ივანიშვილის კარზე პირველმა ვეზირმა, ფორმალურად მას პრემიერ-მინისტრს უწოდებთ, და რომელმაც განაცხადა ისეთი საოცრებები და ისეთი სისულელე, ხო, ისეთი საოცრებები, ეს ფანტაზია ალბათ შეშურდებოდა 1001 ღამის შემქმნელ ამზღაპრის შემქმნელის ფანტაზიებს. განაცხადა ასეთი რაღაც, რომ სამი წლის განმავლობაში მათ მოახდინეს საოცრება. საოცრება მის ყველა ნეგატიური გაგებით მართლაც მოახდინეს, რადგანაც ესეთი მასობრივი გაღარიბება, რაც მათი მართლობისას ქვეყანაშია, ესეთი სეგრეგაცია მოსახლეობისა, ჩამოაყალიბეს მდიდართა ელიტა, პრივილეგირებული ელიტა, რომელიც სარგებლობს აბსოლუტურად ყველა სიკეთით, ეს იქნება სახელმწიფო ქონების მიტაცება, ხალხის ქონების მიტაცება, საკანონმდებლო ნორმების ამ პრივილეგიურ მილიონერთა კასტაზე მორგება, და რაც მთავარია, ისინი კანონის სახელით ზარცვავენ ბიუჯეტს, ქვეყანას და ხალხს. მე რამდენიმე მაგალითს მოვყვან, რომელიც ამ კვლევებში არ არის მოცემული, იგივე ლარის დევალვაციის გამო, ეროვნული ვალუტის გაუფასურების გამო, იცით, მოსახლეობა ამ რამდენი დაკარგა, 2 მილიარდი დაკარგა ამ გაღატაკებულმა მოსახლეობამ. სამაგიეროდ ვინახა მოგება? მოგება ნახა ბანკებმა, მათ შორის ივანიშვილის ბანკმა, ბიზნესისათვის ასტრონომიულ ციფს მიაღწია მისმა ერთწლიანმა მოგებამ და შეადგინა 1700%. ამავე დროს ჩვენ შეგვიძლია ყურადღება გავმახვილოთ, საუბარი ჰქონდა სეგრეგაციაზე, ხელისუფლებისა და მოსახლეობისა პრივილეგიურ მდგომარეობაზე, როდესაც გაჭირვებულ მოსახლეობას საკვებად განსაზღვრეს ლარი და 18 თეთრი, ამ დროს ხელისუფლება უცხოდ ასაბუთებს და რაც თავარია იღებს ასეულობით მილიონებს პრემიების დანამატების სახით, ასევე ასეულობით მილიონი იხარჯება ავტოპარკის, ახალი ავტოპარკის შავი ჯიპების შესაძენად, უცხოეთში მივლინებებისათვის, და მათ შორის წარმოვიდგინე, კომიკურიც არის ეს და ტრაგიკულიც არის, სასმელსაც კი, ალკოჰოლურ სასმელსაც ერთი ლოთი მინისტრი ყავს ბიუჯეტის ხარჯზე, ყიდულობს ამას და თვის განმავლობაში ეს შეადგენს 2000 ლარს. ასევე შეგვიძლია გავაგრძელოთ, მათ რამდენიმე მილიარდით გააღარიბეს მოსახლეობა, როდესაც 300-400% მედიკამენტებზე გაძვირდა ფასი. გახსოვთ დაპირება, ხო გახსოვთ, ივანიშვილი მუშტებს ერთ-ერთ ბიზნესმენებთან შეხვედრის დროს მუშტებს უშენდა ესე მაგიდას, რომ ის დაშლიდა აუცილებლად ფარმაცევტულ სფეროში გაბატონებულ მონოპოლიებს. პირიქით, ეს მონოპოლიები უფრო პრივილეგიურ მდგომარეობაში ჩააყენა, განდევნეს მცირე მოთამაშეები ამ ბიზნესში, და რაც თავარია და რაც ყველას დიდი უბედურება მოსახლეობისათვის, კატასტროფულად გააძვირეს მედიკამენტების ფასი. ეს რეალურად ნიშნავს ადამიანის სიცოცხლითა და ჯანმრთელობით ვაჭრობას და უამრავი 100,000-ობით ადამიანის, ასე ვთქვათ, სიცოცხლე და გაზრდილი აქტივობაც სწორედ ამ ხელისუფლების სინდისია. ასევე მათი მართლობის პერიოდში ჯერ პოპულისტურად განაცხადეს, რომ განახევრებდნენ ტარიფებს, გაზარდეს ელექტროენერგიაზე ტარიფები და ეს ყველაზე მძიმედ აისახება მოსახლეობის მდგომარეობაზე, განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, სწორედ ეხლა.
ჩვენ პროცესები გვაქვს ამასთან დაკავშირებით, სასამართლოში და აქტიურად მიდის ეს პროცესები, მაგრამ მოსახლეობის დაახლოებით შემოსავლის, ისედაც მწირი შემოსავლების 30-40% სწორედ კომუნალურ გადასახადებზე. ესე მეკმა განაცხადა, რომ 2000 წლის გაზაფხულიდან გეგმავს ტარიფების გადახედვას გაზის მიმართულებით. განაცხადეს ოფიციალურად კიდევ გეგმავენ. კიდევ უფრო ტრაგიკულ, რომელიც ქვეყნის მომავალსაც შეეხება და დღევანდელობასაც შეეხება, იცით რამდენი გაიზარდა სტატუს შეწყვეტილი სტუდენტების რაოდენობა? 60000-მდე ავიდა. ეს არის ტრაგედია, ეს არის 60000 ადამიანის ახალგაზრდის გაურკვეველი ბედი. რისთვის გაწირეს? ისინი გაწირეს ან კრიმინალისათვის, ან არარეალიზებული გახდებიან ბუნებრივია, როდესაც ისინი ვერ მიიღებენ შესაბამის განათლებას, ან გადაიხვეწებიან უცხოეთში. ამასთან დაკავშირებულია ასევე დემოგრაფიული პრობლემები, როდესაც არ აქვს საშუალება ახალგაზრდებს შექმნან ოჯახი და გამოგაგრავდეს ეს ისინი და ასე დაასრულოს სამუშაოს წესები ანაზღაურების მოპოვების საშუალება. ამავე დროს ჩვენ ვიცით, ეს ოფიციალური სტატისტიკა შემცირდა ეკონომიკური ზრდა, გამესამედა ეკონომიკური ზრდა და ამ ფონზე გვეუბნებიან, ურცხვად გვიმტკიცებენ, რომ თურმე სამუშაო ადგილები გაიზარდა. როგორც ჩანს, ისინი საკუთარი ნაცნობების დასაქმების აღრიცხვას აწარმოებენ. ამ მიმართულებით მართლაც გაიზარდა სამუშაო ადგილები, რადგანაც მათი ნაცნობები, მეგობრები, თანაპარტიელები დაასაქმეს სახელმწიფო სექტორში. მათთვის განსაზღვრული არის ასეულობით მილიონი პრემიის სახით, ხელფასის სახით, რომლებთა გამოყენება მოხდება შემდეგ არჩევნების კვლავ გასაყალბებლად. ეს არის ბანდის ინსტინქტით აღჭურვილი ხროვა. სწორედ ესეთ პრინციპებით მოქმედებენ. მართველობის ფორმა არის მაფიოზური და მაფიოზური, რომლის სათავეში დგას არაფორმალური პირი, ხოლო სოციალური პოლიტიკა ამ ხელისუფლებას არის სეგრეგაციული. მილიონერთა სამართალია ქვეყანაზე დამყარებული. მე კიდევ ერთ მაგალითს მოყვა, ძალიან აქტუალური ეს. ამასთან და ძალიან მოკლედ ვიტყვი, ამას შემოგვეხვიანე და გვითხრობ, რომ გაგვეხმაურებია და ამ მიმართულებით გარკვეული ღონისძიებები გაგვეტარებია. აი, მარჯვენა საჭიანებთან დაკავშირებით პრობლემა. ეს ცალკე საკითხია. 1 იანვრიდან ამ საერთო პაკეტში, საგამონდებლო პაკეტში, რომელიც წარადგინეს, ასევე განსაზღვრული არის, რომ 1 იანვრიდან ეს ყველა ავტომობილი, რომელიც შემოვა, მათი განბაჟება საშუალო ფასის და ღირებულების ავტომობილებზეა საუბარი, რომელიც შემოდის იაპონიიდან, ევროპიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მათი განბაჟების ფასი იზრდება 300%-ით. 300%, ანუ საახალწლო ძარცვას აწყობენ პირდაპირ. ანუ თუ ახალ 100000-იან ჯიპს ყიდულობ, შენი საბაჟო გადასახადი არის ძალიან მცირე, ხოლო საშუალო შესაძლებლობის ადამიანი, რომელსაც შეიძლება ავტომობილი მისი ოჯახის რჩენის ერთადერთი საშუალება იყოს, მისთვის მისი განბაჟების ფასი გაზარდეს 300%. ან პირდაპირ ძარცვა მოსახლეობის, რათა ამ პრივილეგირებულმა ელიტამ იცხოვროს კმაყოფილმა, ბედნიერმა, შეელსოს მათი ანგარიშები აქ უცხოეთში და ოფშორულ ზონებში, ხოლო ამის გამო გაწიროს და მონად აქციოს სრულიად საქართველოს. მადლობა ბატონ გიორგი, დავაგრძელოთ NDI-ის კვლევაზე საუბარი, გადავიდეთ საგარეო პოლიტიკაზე და რა პასუხები აქვს მოსახლეობას ამ თემაზე. პირველი შეკითხვა: მისაღებია თუ არა საქართველოს მთავრობის გაცხადებული მიზანი საქართველო გახდეს ნატოს წევრი? 79%-ისთვის ეს მისაღებია, 21%-ისთვის კი არა. აპრილის კვლევასთან შედარებით ორივე მონაცემი ოდნავ გაზრდილია, როგორც ნატოს მომხრეების, ასევე მოწინააღმდეგეების. იმ ადამიანებიდან, ვინც ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს მხარს უჭერს, უმრავლესობა, ანუ 57%, თვლის, რომ ეს საქართველოს უსაფრთხოებას მოუტანს. 49%-ის კი მიაჩნია, რომ ეს გაუმჯობესებს საქართველოს ეკონომიკას. NDI-ის მიერ გამოკითხულთა ეს ნაწილი, 58%, ასევე ფიქრობს, რომ საქართველო უნდა გაწევრიანდეს ევროკავშირში. 24% ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებას უჭერს მხარს, 8%-ს კი არც ევროკავშირი უნდა და არც ევრაზიული. თუ ამ მონაცემებს შევადარებთ აგვისტოს შედეგებს, ვნახავთ, რომ ევრაზიულ კავშირში გაწევრიანების მსურველთა რიცხვა 4%-ით დაიკლო. სამაგიეროდ, ევროკავშირის მომხრეთა რაოდენობა 11%-ით გაიზარდა. გამოკითხულთა უმრავლესობა ამერიკასთან მეგობრობის მომხრეც არის, 56% ეთანხმება მოსაზრებას, რომ შეერთებულ შტატებთან უფრო ახლო ურთიერთობა სასარგებლო იქნება საქართველოს ეკონომიკისთვის. აქვე საინტერესოა, რას ფიქრობენ NDI-ის კვლევაში მონაწილეები,
რომელი პარტია გამკლავდება ყველაზე კარგად დასავლეთთან ურთიერთობას. ევროკავშირის შემთხვევაში ეს არის არა სახელისუფლებო პარტია, არამედ ნაციონალური მოძრაობა 19%. ნატოს შემთხვევაშიც ლიდერობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 20%-ით და იგივე მდგომარეობა ამერიკასთან ურთიერთობაშიც. აქაც 22%-იანი მაჩვენებლით პირველ ადგილზე არიან ნაციონალები. სამაგიეროდ რუსეთთან ურთიერთობის გამკლავებაში გამოკითხულთა უდიდეს ნაწილს 19%-ს უკვე ქართული ოცნების იმედი აქვს. ახლა ნახოთ რას ფიქრობენ შედეგების აი ამ სეგმენტზე ექსპერტები და შემდეგ უკვე ვკითხოთ აზრი ჩვენ სტუმრებს. ეს მაჩვენებელი ნიშნავს იმას, ჩემის აზრით, რომ საზოგადოება უმეტესწილად საკმაოდ მყარად არის ჩამოყალიბებული მასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმოუდგენია მას საქართველოს მომავალი და ეს მომავალი ევროატლანტიკური სივრცის ნაწილად აქვს წარმოდგენილი და ამას ესეთი მყარად ემხრობა, ასე ვთქვათ. თუმცა ასევე ცალსახაა ისიც, რომ ყველაფერი ესე მარტივად აღსაქმელი ბუნებრივი არ არის, ხალხს ძალიან უჭირს ყოფით პრობლემებთან გამკლავება, ხალხისთვის თუ მისთვის ინფორმაცია სწორედ არ იქნება მიწოდებული და სიღრმისეულად არ იქნება მიწოდებული, თუ რა პროგრესს განიცდის ქვეყანა ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანების თვალსაზრისით, რა არის ის სიძნელეები, რომელიც კონსოლიდირებული ქმედებების სახით ქვეყანამ უნდა დაძლიოს, მაშინ მეტად ნაყოფიერი, ასე ვთქვათ, ნიადაგი იქნება საიმისოდ, რომ უკვე რუსული პროპაგანდის შემომტანმა ძალებმა რუსეთის მხარდაჭერით და დაფინანსებით შეეცადნონ ეს გავლენა მოახდინონ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე. ამ 25%-ში, რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომლებიც იდეოლოგიურად, საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციულად, ასე შეიძლება ითქვას, ფიქრობენ იმაზე, რომ საქართველოსთვის რუსეთთან დაახლოება და შესაბამისად ევრაზიულ კავშირში გაწევრიანება რაიმე ხეირის მომტანი შეიძლება იყოს. მაგრამ უმეტესობა ამ ადამიანებისა, რომლებიც ალბათ დიდწილად მაინც საქართველოს რამდენიმე რეგიონში ცხოვრობენ, სულაც არ ფიქრობენ რაიმე იდეოლოგიაზე და საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციაზე, ფიქრობენ უპირველეს ყოვლისა მათი ოჯახების უსაფრთხოებაზე და კეთილდღეობაზე, რომლის ნაწილიც არის დასაქმება მათ მიერ მოწეული პროდუქციის გატანა ბაზარზე, გაყიდვა და შემოსავლის მიღება ოჯახებისთვის. ამ მხრივ მათ ჩვენ არათუ შეგვიძლია, არამედ უნდა გავუგოთ კიდეც, კი არ ვაკრიტიკოთ და კი არ გაუბრაზდეთ, არამედ ყველა მერთად სხვადასხვა მეთოდებით, სხვადასხვა ხერხებით ვეცადოთ აუხსნათ, მივიტანოთ ინფორმაცია და დავარწმუნოთ იმაში, რომ სწორედ უსაფრთხოების თვალსაზრისით, უსაფრთხოებისა და თავდაცვის გარანტიების კუთხით, ისევე როგორც კეთილდღეობის ხარისხის ამაღლების კუთხით, რუსეთთან დაახლოება, მით უმეტეს ამ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნისათვის და იმ მდგომარეობაში მყოფი რუსეთისათვის, პირიქით წარმოადგენს საფრთხეს. ძალიან პრაგმატული აღქმა აქვს მე ჩემი აზრით იმ მოსახლეობის იმ ნაწილსაც, რომელიც შესაძლოა ესეთ გამოკითხების ჩატარების პერიოდში გამოთქვამდეს მოსაზრებას, რომ ის უფრო ემხრობოდეს ევრაზიულ კავშირს. ეს ადამიანებიც ნახლად აღიქვამენ, რამდენად უკეთესია ჩემი აზრით ევროკავშირის გაწევრიანების კვალობაზე, ან ევროკავშირში, ან ნატოში ჩვენი ქვეყნის მომავლის უკეთ უზრუნველყოფა. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება იმედი აქვთ უკვე გადაწურული, რამდენად ეს შესაძლებელია, და იმ შიშის ფაქტორიდან გამომდინარე, რასაც რუსეთი ასევე ძალიან აქტიურად ცდილობს, რომ თავს მოახვიოს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ფიქრობს, რომ რაღაც სხვა გამოსავალი არ არის, მოდით ეგება და რუსეთი მოვთაფლოთ. უსაფრთხოებას და კეთილდღეობას მე კიდევ ერთს დავამატებდი. ეს არის ტრადიციული ცხოვრების წესის დაცვის საფრთხე, ხო, რომელიც ძალიან ნეგატიური ნარატივით აქტიურად გამოიყენება რუსული პროპაგანდის მიერ. ამიტომ მე ვფიქრობ, ამ სამივე მიმართულებით ძალიან აქტიური სამუშაო არის ჩვენი მოსახლეობის განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომელიც დაბნეულია და გონია, რომ რუსეთმა შეიძლება მოიტანოს ან უსაფრთხოება, ან კეთილდღეობა, ან მით უმეტეს ტრადიციული ოჯახური თუ კონსერვატორული ფასეულობების დაცვა. რუსეთი, დღევანდელი რუსეთი არის აი ამ ყველაფრის მტერი. ხელისუფლების მხრიდან, ისევე როგორც ყველა ჩვენთაგანის მხრიდან, არასახელისუფლო აქტორების მხრიდან, მათ შორის ოპოზიციის მხრიდანაც მუდმივად ვიმუშაოთ ჩვენ ქვეყნის მოსახლეობასთან, არა მოთხოვების, არამედ პირიქით, რეალური ინფორმაციის მიწოდების სახით გავამყაროთ მათი იმედი, რომელიც აბსოლუტურად რეალურია ჩვენი ქვეყნისთვის, რომ რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყანა ორივე მიმართულებით, როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოსთან მიმართებით, ჩვენი ქვეყნის მომავლის აგების თვალსაზრისით, რომ არ მიმცოთ შესაძლებლობა უმართებულოდ და უსაფუძვლოდ უიმედობის ფონზე რუსეთს ასეთი ექსპანსია განახორციელოს თავისი პროპაგანდის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე, დააბნიოს ის. საქართველოში ევროპასთან დაახლოების და ზოგადად ევროატლანტიკულ ინსტიტუციებში გაწევრიანების მსურველთა რიცხვი მომავალში მხოლოდ გაიზრდება, არ შემცირდება. ბუნებრივად მოხდება ეს მარტივი მიზეზის გამო, რადგან ახალგაზრდობის წილი
ჩვენი საზოგადოების შემადგენლობაში, მატულობს და ეს ბუნებრივი პროცესი არის. შეუძლებელია, რომ მათთვის ალტერნატივას წარმოადგენდეს თანამედროვე ტექნოლოგიურად ჩამორჩენილი, კორუფციაში ჩაფლული, ავტორიტარული, ბუნდოვანი მომავლის მქონე რუსეთი, სადაც არანაირ უსაფრთხოება არ არის გარანტირებული და პირიქით დღეს რუსეთი თავად წარმოადგენს მთავარ საფრთხეს არა მხოლოდ ჩვენი რეგიონისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. თუ კი იმას გონია ხელისუფლებაში, რომ ის ასიმეტრია, ასე ვთქვათ, განცხადებების, რომელიც შეიძლება იყოს ძალიან თვალნათელი, ან როდესაც ერთი წარმომადგენელი ხელისუფლებაში შეიძლება ძალიან პროდასალურ განცხადებას აკეთებდეს და მეორე წარმომადგენელი საშინლად ანტიდასავლურს ამ თვალსაზრისით და ცალსახად პრორუსულს, რომ ეს უყალოდ ქრება. ამიტომ ეს დისონანსი, ასე ვთქვათ, ძალიან ადვილად შესამჩნევია ჩვენი მოსახლეობის მხრიდან, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში უკვე იმდენად გათვითნობიერებულია პოლიტიკურ საკითხებთან მიმართებაში, რომ არაფერი შეუმჩნეველი მისთვის არჩება. ამიტომ ის, რომ დღეს დასავლეთთან მიმართებაში ოპოზიციური ძალა აღიქმება გაცილებით უფრო სანდო და ეფექტიან ძალად, ძალიან სერიოზული სიგნალი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის. რამდენად არის ეს სიგნალი ხელისუფლებისთვის? ბატონ პეტრე, რას ფიქრობთ თქვენ, რა სიგნალი უნდა მიიღოს ხელისუფლებამ კვლევის შედეგების ამ ნაწილიდან? ექსპერტებმა პრაქტიკულად ამოწურეს ყველაფერი, სათქმე მხოლოდ დავამატებდი რამოდენიმე არგუმენტს. მოსახლეობისთვის გასაგებია და ძალიან ადვილად აღქმადია, რომ ევროატლანტიკური უსაფრთხოების ქოლგა ის ერთის მხრივ ქმნის უსაფრთხოების გარანტიებს ჩვენი ქვეყნისთვის და მეორეს მხრივ ეს მათ შორის ეს უსაფრთხოების გარანტიები საქართველოს შესაძლებლობას მისცემს მომავალში, რომ ის კეთილდღეობა გაიზარდოს. ანუ ის სანდო იქნება, უფრო მიმზიდველი იქნება ინვესტიციებისთვის, დამატებითი ბიზნესების შექმნა, გაფართოება არსებული საწარმოების, სამუშაო ადგილების შექმნა, ეს ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია. იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ თავისუფალი ვაჭრობა პრაქტიკულად უკვე მიღებული გვაქვს და შეგვიძლია ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობა პლუს ამას ემატება უვიზო მიმოსვლა, რაც თავისუფალი ვაჭრობის შემადგენელი ნაწილია, იმიტომ რომ თუ ბიზნესმენმა ვერ აიღო ბილეთი, ვერ გაფრინა, კონტრაქტი არ გააფორმა ევროპაში, რა აზრი აქვს ხო მაშინ ესეთ თავისუფალ ვაჭრობას, რომ თუ შეზღუდული იქნება ეს ადამიანი მოგზაურობის თვალსაზრისით, ესე არ დგანან ევროპაში და არ ელოდებიან საქართველოდან ვირას გამოაგზავნეს. ამას ჭირდება აქტიური მუშაობა, მარკეტინგი, შეხვედრები, კონტრაქტები და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ერთობლიობაშია. ხელისუფლებას რაც შეეხება, ნუ იმ ნაწილში 20 თუ 22% რაც არის, იქ არიან ახლა სხვადასხვა კატეგორიის ხალხი, სტალინისტები, შეიძლება ითქვას ის ადამიანები, რომლებსაც ეს 37 მანეთიანი ბილეთის მითის ერთგულები რჩებიან, ასევე ადამიანები, რომლებსაც რუსეთთან კავშირიდან გამომდინარე უფრო მეტი კეთილდღეობის მიღების რაღაც, ვთქვათ, პერსპექტივები მიაჩნიათ, რომ უფრო ადეკვატურია და რეალურია დღევანდელ მოცემულობაში. ამას სხვათაშორის ხელისუფლება ახალისებდა ბოლო 3 წლის განმავლობაში, პირდაპირ საბიუჯეტო თანხებიდან ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან აფინანსებდა ყველაზე მეტად პრორუსულ მაუწყებლებს, რბილად რო ვთქვათ, მაგრამ ამ საწადელს ვერ მიაღწია, არ ვიცი, ამის შეიძლება სხვადასხვა მიზეზები და мотиваცია ქონდა, ერთის მხრივ რომ ეს ფრთა გამხდარიყო რეალური და ყველაზე ძლიერი ოპოზიცია, მათ ფონზე ისინი უკეთესებად გამოჩენილიყვნენ და პროდასალური ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ცოტა ჭრდილში გაწეულიყო, ეს ახსნა არის, ასე ვთქვათ, ყველაზე ზედაპირზე რაც დევს და ყველაზე ლოგიკური, თუ რატო შეიძლება აფინანსებდა ესეთ ბნელ, ასე ვთქვათ, ძალებს და ბნელ მაუწყებლებს, პრორუსულს და ფაშისტურს. ასე რომ მესიჯი მიიღეს ის, რომ ამას აზრი არ აქვს, ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად იცის თუ რა უნდა და საით მიისწრაფვის. მადლობა ბატონ პეტრე, მოგვიანებით ქაბატონ ნინოსაც ვკითხავდი აზრს. ნაციონალური მოძრაობა თავისუფალი დემოკრატები პრო დასავლური ორიენტაციის პარტიებია, გაერთიანებული დემოკრატებისგან ჩვენ გვესმით უფრო მკაფიოდ პრორუსული განცხადები. თქვენ არ ენდობით კვლევის შედეგებს, კიდევ ერთხელ მეც ხაზს უსვამ, მაგრამ რას ფიქრობთ მაინც აი ამ საკითხზე? მოსახლეობის უმრავლესობა, ნუ ამ კვლევაზე ვსაუბრობთ ჩვენ, აფიქსირებს თავის მიდრეკილებას და პოზიციას ევროპის მიმართულებით. მეც თქვენს ევროპის მიმართულებით. ის რომ ჩვენ ვართ პრო რუსული ძალა, ეს არის ნაციონალური მოძრაობის დამსახურება ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვთვლით და ჩემთვის მართალი გითხრათ შეურაცხყოფელია ძალიან, როდესაც მეუბნებიან იმას, რომ პროქართული კი არა ხარ, არამედ რომელიღაცა სხვა ქვეყნის
რას ნიშნავს ეს? ჩემთვის უმთავრესი არის ის, რომ ჩემი ქვეყანა იყოს მაქსიმალურად მოგებული და იყოს მაქსიმალურად კარგად. რომ ჩემი ქვეყნის მოსახლეობა, თითეული ადამიანი თავს გრძნობდეს დაცულად, იყოს უსაფრთხო, ქონდეს საკუთარი თავის რეალიზების საშუალება, არ ქონდეს იმისი სურვილი და არ იყოს იძულებული, რომ მიატოვოს აქ ოჯახი და წავიდეს ლუკმაპურის საშოვნელად. რუსეთი იქნება ეს ევროპა, ამერიკა თუ რომელიღაცა სხვა ქვეყანაში. აი ეს არის ჩვენთვის ამოსავალი. როდესაც საგარეო პოლიტიკაზე და საგარეო მიმართულებაზე საუბრობთ, მაშინ პრო ქართულს ვეღარ ვახსენებთ, ანუ თქვა პრო დასავლური, პრო რუსული ან კიდევ რაღაც. მაგრამ არა ქართული, ხშირად როდესაც თქვენ პრო ქართულს ქალკონინოსაც ჩვენ ეთერში ყოველთვის უთქვამს პრო ქართული ეს ტერმინი, მაგრამ თქვენი ოპონენტები ამ შემთხვევაში ამას აღიქვამენ როგორც უბრალოდ გიღაბს, რომ თქვენ არ თქვათ პრო რუსული, ამიტომ ამბობთ პრო ქართული. აი ამას გიხსნით, რომ ჩვენი მიდგომა საგარეო პრობლემატიკასთან მიმართებაში ამოდის იმითი, რა იქნება ჩემი ქვეყნისთვის ყველაზე უფრო კარგი. და იცით რაში არის საქმე? მე არ მინდა, რომ ჩემს ქვეყანაში ისევ დაიღვაროს სისხლი. მე არ მინდა, რომ დაკარგული იყოს ტერიტორიები და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, მე არ მინდა, რომ ხალხი იყოს გაუცხოვებული ერთმანეთის მიმართ. საუკუნოვანი ძმობა არ უნდა იყოს წაშლილი. და აი ზუსტად აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელი არის ურთიერთობების დალაგება ყველა მიმართულებით და განსაკუთრებით ზუსტად მეზობლებთან და იმ მეზობელთან, რომელიც არის ესეთი საფრთხის შემცველი. სამწუხაროდ, აი ამ ხელისუფლებას ოკუპანტთან ურთიერთობის დალაგება. იცით რაში არის საქმე? ზუსტად ოკუპანტთან უნდა დაალაგო ურთიერთობა, იმიტომ რომ შენ ჭირდება აუცილებლად, რომ შენი ქვეყანა იყოს მთლიანი. აი სხვათა შორის ეს ახლა ლიბერალიზაცია ევროპის ქვეყნებში შესვლა, ვიზა ლიბერალიზაცია, დიახ, ეს არის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა ჩვენ ხელისუფლებას არ უნდა დაავიწყდეს ის, რომ აუცილებელია იღვაწოს, იშრომოს და დაანახოს ევროპის კავშირში შემავალ ქვეყნებს, რომ ნამდვილად ვიმსახურებთ ჩვენ ამას, თუ არა და აი ეს 3-4 თუ 5 თვე ძალიან მალე გაივლის და ეხლა ისე ნუ მოიქცევიან, რომ ესეც ვეღარ მივიღოთ. და მეორე მხრივ მე ვთვლი, რომ ისიც ძალიან კარგი, აი ნაბიჯები გადაიდგა რუსეთის მხრიდან და გამარტივდება ვიზები, იმიტომ რომ ათასობით ადამიანისათვის ეს იყო ძალიან დიდი პრობლემა. როგორც ევროპაშია ხალხი წასული სამუშაოდ და ლუკმაპურის საშოვნელად, ისე არიან წასული რუსეთში და ადამიანებს ურთიერთობის საშუალება წლების განმავლობაში ჰქონდათ მოსპობილი და ეს მათთვის იქნება ძალიან დიდი შეღავათი. ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, აი როგორც ძალიან ბევრ იმ საშინაო პრობლემაზე არ ფიქრობდა და მივიღეთ ჩვენ შედეგი, აი ზუსტად ჩვენი მოსახლეობა მესამე პოზიციაში, ხო, ასახელებს ტერიტორიულ მთლიანობას. ეხლა ტერიტორიას როდესაც ვამბობთ, ჩვენ აქ ადამიანების გაერთიანება გვაქვს, ხო, უპირველეს ყოვლის სამხედველობა. აი ესეთი მძაფრია, ხო, სწორია ეს საკითხი. ტერიტორიული მთლიანობის პირდაპირ მნიშვნელობის რამენაბიჯი ამ ხელისუფლებამ ამ 3 წლის განმავლობაში გადადგა იმისკენ, რომ აი ეს პრობლემა დაიძრეს ადგილიდან? ფაქტობრივად გაქრა დისკურსიდან ეს თემა. აი ამაშია. ძალიან მცირე საუბრობს ხელისუფლება ამ თემაზე. ბატონ გიორგი, თქვენ რას ფიქრობთ საგარეო პოლიტიკაზე და როგორც საგარეო პოლიტიკა, ხელისუფლების საგარეო პოლიტიკა აისახა ამ კვლევაში? დღევანდელმა შექმნილმა მსოფლიოში და რეგიონში შექმნილმა დაძაბულმა კრიზისულმა სიტუაციამ, ურთიერთობების რბილად რო ვთქვათ გართულებამ, ჩვენ მოგცა უნიკალური, ჩვენ ქვეყანას მისცა უნიკალური შესაძლებლობები იმისა, რომ იზრუნოს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად, იზრუნოს უსაფრთხოებისათვის, ქვეყნის უსაფრთხოებისათვის, ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობის გამოსასწორებლად. ახლა ბოლო მოვლენები მააჩვენა, რომ ისტორიულად საქართველო წარმოადგენდა ევროპული ცივილიზაციის აღმოსავლურ ციტადელს, კონგურს და ვიველე ამ ეგრე წოდებულმა ვიზა ლიბერალიზაცია, ანუ რეალურად საზღვრების გახსნამ ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა და ბუნებრივია ჩვენ აქითკენ უნდა მივუტოდეთ, რადგანაც ჩვენ იმ დიდი
ქრისტიანული ცივილიზაციის ამ ოჯახის წევრი ვართ. Მაგრამ თავისთავად ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გართულებული სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა ქონდეს გამართული სხვა მეზობლებთან. ჩვენ უნდა შევეცადოთ აუცილებლად ურთიერთობების დარეგულირებას ყველა მეზობელთან, ჩრდილოეთით მათ შორის რუსეთთან. უპირველესი ამოსავალი წერტილი უნდა იყოს ამ შემთხვევაში ოკუპირებული ტერიტორიები, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ამაში გამოყენებული უნდა იყოს ყველა ფაქტორი, ყველა მხარდაჭერი და ჩვენ უნდა მივაღწიოთ. მაშინ შევდგებით ჩვენ სრულყოფილ სახელმწიფოდ, მაშინ გვექნება პერსპექტივა ჩვენ თუ მოახდინეთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. მაგრამ ამ მიმართულებით ჩვენ არ უნდა ვიაროთ იარაღს ასხმულებმა, იარაღი ჟღარული არ უნდა იყოს, არამედ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი პარტნიორები, საერთაშორისო მდგომარეობა, დიპლომატია, ინტერესთა ბალანსი ჩვენ ქვეყანაში იმისათვის, რათა შედგეს ეს საოცნებო მიზანი, მოხდეს ქვეყნის გაერთიანება და შემდეგ იმ ურთიერთობების აწყობა, რომელიც სიკეთეს მოუტანს ჩვენ ქვეყანას. დიდი მადლობა ბატონ გიორგი და ახლა გადავიდეთ ნაწილზე, რომელიც პოლიტიკოსებს, რა თქმა უნდა, ყველას ქალბატონინოთ. თქვენ მავიწყდებოდით, იმიტომ რომ თითქოს ბოლოსში გავედი. სხვადასხვაის ცარიელის კამი დამხო ბოლოს ასე თვალი რომ გავყოლი, კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, სამწუხაროდ მართველი გუნდი ვერ აფიქსირებს თავის აზრს ამ კვლევასთან დაკავშირებით, რომელსაც არენდობა, მაგრამ შეიძლებოდა როგორც ქალბატონინო თამარის არენდობა, მაგრამ თავის აზრს მაინც აფიქსირებს. NDI-ს კვლევასთან დაკავშირებით შეეძლო რაღაცნაირად გამოეთქვა თავის პოზიცია, მაგრამ არ უარი განაცხადეს ამაზე ქალბატონინო. ქალბატონმა თამარმა თქვა, რომ ჩვენთვის შეურაცხყოფელი არისო პრო ევროპული თუ პრო რუსული. ჩვენთვის არ არის შეურაცხყოფელი. ჩვენ ვართ პრო ევროპული პარტია და რას ნიშნავს პრო ევროპულობა ჩვენთვის, გეტყვით ახლავე. ეს ნიშნავს იმ ღირებულებებს და იმ სტანდარტებს, იმ სამართლებრივ და დემოკრატიული სახელმწიფოს აშენება საქართველოში, ისეთი სახელმწიფოს, რომელიც როგორებიც არის ევროპული სახელმწიფოები, სანდაც ადამიანი მართლაც არის მთავარი ღირებულება განურჩევლად მისი პოლიტიკური შეხედულებებისა თუ სხვადასხვა რელიგიური აღსარებლობისა და ასე შემდეგ, სადაც ინსტიტუტები მართავენ და არა ადამიანები და სადაც არის კეთილდღეობა და სადაც არის თავისუფლება. ასე რომ ქართული საზოგადოების არჩევანი ევროპული მიმართულებით არის უალტერნატივო თავისუფლებას და მონობას შორის. ადამიანი ვერ აირჩევს მონობას და ეს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი, რომელიც დაწყებულია, სადაც ტექნიკური შეფასება უკვე დადებითი გვაქვს და მალე ალბათ გაიხსნება ვიზები ჩვენი მოქალაქეებისთვის, მე მაძლევს ძალიან დიდი ოპტიმიზმის საბაბს იმისთვის, რომ თქვა, რომ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც წავლენ და ნახავენ, თუ რას ნიშნავს თავისუფალ სივრცეში ცხოვრებას და ამ კრემლის პროპაგანდას, რომ დაუპირისპირდებიან, თვითონვე ნახავენ, რომ ეს ის საშინელება კი არ არის, რასაც რუსეთის პროპაგანდისტული მანქანა ავრცელებს საქართველოში. აი ეს არის თავისუფალი სამყარო, ასეთი სახელმწიფო მინდა მე. დარწმუნებული ვარ, რომ ამ 24%-დანაც ძალიან მცირე ნაწილი დარჩება იმ ადამიანების ნაწილი, რომლებსაც მართლაც აქვთ ნოსტალგია სტალინის მიმართ, საბჭოთა კავშირის მიმართ. ესენი ჩვენი მოქალაქეები არიან და ევროპული სახელმწიფო იმით არის განსხვავებული პუტინის სახელმწიფოსთვის, რომ ყველა ტიპის მოქალაქის ხელისუფლება და ის მოქალაქებით ისეთივე თანასწორები არიან კანონის წინაშე, როგორც პროევროპული მოქალაქეები. ანოსტოგიას ჩვენც ვიცით, რომ ძალიან ხშირად უბრალოდ ეკონომიკური მდგომარეობა იწვევს, როდესაც ადამიანები ამბობენ, რა კარგი იყო იმ პერიოდში, როგორც კი ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში გამოსწორდება. დიდ ნაწილს ალბათ ამ ადამიანების აღარ მოენატრება. მე მგონია, რომ აქ სწორედ ხელისუფლების მუშაობაც არის საჭირო, რომ ხელისუფლება ამბობს, რომ რუსეთის ბაზარი ეს არის კეთილდღეობა და ძალიან ბევრ ადამიანს მართლაც საკუთარ ჯიბეზე უგრძნია, რომ რუსეთის ბაზარი მისთვის მოუტანია რაღაცა ფულადი მოგება, მაგრამ ეს არის ძალიან არასტაბილური ბაზარი და ხელისუფლებას მოუწევს მოქალაქეებს გააცნოს და შეუქმნას
ამას პირობები, რომ აი ეს მრავალ მილიარდიანი თავისუფლები თავისუფალი ევროპული ბაზარიზე გავიდეს ჩვენი მოსახლეობა. ასე რომ კეთილდღეობაც არის ევროპა. დიახ, მოგეთქვით სახით, აქაც აი რუსეთის გარკვეული სეგმენტი, ბაზრის გარკვეული სეგმენტი გაიხსნა. ხო, რიგით მოქალაქეს ამ ქვეყნის სარგებელი არ უნახე, აქაც ელიტამ ნახა სარგებელი, იგივე თავარი ღვინის ექსპორტიორი რუსეთში ღვინის გამტანი იყო ივანიშვილის ღვინის კომპანია. მისი ძმის სახელზე ფორმალურად გაფორმებული და რიგით მოქალაქეებისათვის ეს ჩვენ ნახეთ, როდესაც ყურძნის ჩაბარება იყო, რა მათხოვრული ფასი მისცეს მევენახეებს და სამაგიეროდ მილიონობით მოგებას სწორედ ნახულობს ეს ელიტა, რომელიც დაუფლებულია და რომლის პრივილეგია ბიზნესის კეთება იგივე რუსეთის ბაზარზე. მადლობა ბატონ გიორგი, აი ახლა ნამდვილად შეგვიძლია გადავიდეთ უკვე იმ ნაწილზე, რომელიც პოლიტიკო სებისთვის მით უმეტეს წინა საარჩევნოთ ყველაზე საინტერესოა. პარტიული რეიტინგები. რომელი პარტია დგას თქვენს შეხედულებებთან ყველაზე ახლოს? პასუხები ამ კითხვაზე ასე გადანაწილდა. გამოკითხულთა 30% ვერცერთ პარტიაში ვერ პოულობს თანამოაზრეს. 18% ქართულ ოცნებას ასახელებს, 14% ნაციონალურ მოძრაობას, 9% თავისუფალ დემოკრატებს, 8% საერთოდ არ აქვს პასუხი, 6% უარს ამბობს პასუხზე. შემდეგ 5-5% მოდიან გაერთიანებული დემოკრატები და ლეიბორისტები და 4% საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. დანარჩენი 3% სხვა პარტიებს ასახელებს. თუ გადავხედავთ ბოლო წლების დინამიკას, მაშინ დავინახავთ, რომ ყველაზე შესამჩნევ ცვლილებებს აქ ორი დიაგრამა განიცდის. ეს არის ლურჯი ხაზი, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერებს აღნიშნავს. თქვენ ამჩნევთ, რომ აგვისტოსთან შედარებით პარტიის რეიტინგი ოდნავ გაზრდილია, თუმცა მთლიანობაში სახელისუფლებო გუნდის პოპულარობა 2013 წელთან შედარებით ძალიან დაცემულია. პარალელურად კი იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ან არც ერთი პარტიის შეხედულებებს არ იზიარებენ, ან არ იციან რომელია ასეთი პარტია. ყვითელი ხაზი აღნიშნავს სწორედ ასეთ ადამიანებს, რომლებიც გაურკვევლობაში არიან და მათი რაოდენობა სულ უფრო იზრდება. მოსახლეობის დიდი ნაწილის გაურკვევლობა შემდეგ დიაგრამაზეც კარგად ჩანს. გამოკითხულდა 60% ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი, ვის მისცემდა ხმას ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ჩატარებულიყო. მხოლოდ 35%-მა იცის ზუსტად ვის სახელს შემოხაზავდა ბიულეტენში. ნახოთ, რომელ პარტიებს უჭერენ მხარს ეს ადამიანები, რომლებსაც უკვე გადაწყვეტილი აქვთ ვის მისცემენ ხმას. ქართული ოცნება 30%, ნაციონალური მოძრაობა 25%, თავისუფალი დემოკრატები 12%, გაერთიანებული დემოკრატები და ლეიბორისტები 6-6% და პატრიოტთა ალიანსი 5%. მოსახლეობის თითქმის 2/3, 64% სავარაუდოდ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში, 36% კი არა. ჩვენ ნახეთ, ვის შეხედულებებს იზიარებენ ყველაზე მეტად საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ ვის მისცემენ ისინი ხმას, აქ მონაცემები ოდნავ განსხვავებულია. ვინც აპირებს არჩევნებზე წასვლას, ამ ადამიანების უდიდესმა ნაწილმა, 32%-მა საერთოდ არ იცის ვის მისცემდა ხმას ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ჩატარებულიყო, 18% ქართულ ოცნებას დაუჭერდა მხარს, 15%-მა პასუხზე უარი განაცხადა, 12% ნაციონალურ მოძრაობას შემოხაზავდა, 7% კი თავისუფალ დემოკრატებს. 5% არც ერთ პარტიას არ მისცემდა ხმას, ანუ გააბათილებდა ბიულეტენს, 4% ლეიბორისტულ პარტიას და გაერთიანებულ დემოკრატებს დაუჭერდა მხარს, 3% პატრიოტთა ალიანსს და 1% სხვა პარტიებს მისცემდა ხმას. აქვე შეგვიძლია ვნახოთ, როგორ შეიცვალა აქ მდგომარეობა წლის განმავლობაში. აპრილიდან ნოემბრამდე სულ უფრო იზრდებოდა იმ ამომრჩეველთა რიცხვი, რომელთაც არ იციან ვის მისცემენ ხმას. ქართული ოცნების რეიტინგი აპრილიდან აგვისტომდე 24-დან 14%-მდე დაეცა, თუმცა ნოემბრისთვის 18%-მდე გაიზარდა. ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი კი პირიქით შემცირდა, მაგალითად აგვისტოში პარტიისთვის ხმის მიცემას 15% აპირებდა და ამ მონაცემებით ის ქართულ ოცნებასაც კი უსწრებდა 1%-ით, ახლა კი მაჩვენებელი 12%-მდე დავიდა და მართველ გუნდს უკვე 6 ერთეულით ჩამორჩება. გაერთიანებული დემოკრატების რეიტინგმა მოიმატა 5-დან 7%-მდე. წლის განმავლობაში გაიზარდა ლეიბორისტების პოპულარობა 3-დან 4%-მდე. 4%-მდეა გაზრდილი გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის რეიტინგიც. პატრიოტთა ალიანსის მხარდაჭერა კი შემცირდა 3%-მდე.
და ბოლოს, ნახოთ რომელ პარტიას მისცემდნენ ხმას ის ამომრჩევლები, ვისაც უკვე მკაფიოდ აქვს გადაწყვეტილი, ვის სახელს შემოხაზავს საპარლამენტო არჩევნებზე. შედეგები ასეთია: ქართული ოცნება 31%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 21%, ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები 11%, ლეიბორისტული პარტია 7%, პატრიოტთა ალიანსი 5% და გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა 4%. დანარჩენები სხვა პარტიას უჭერენ მხარს, ან არცერთ პარტიას არ აძლევენ ხმას, ან უარსაცხადებენ პასუხზე.